სხვა თემაზე მინდა საუბარი, ძალიან მნიშვნელოვან თემაზე, მაგრამ აი ახლა ბოლო ცნობებს რომ ვამოწმებდი, მე შემომხვდა ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ ელენე ხოშტარიას ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუარესდა, მას ხელჯოხით გადაადგილებაც კი უჭირს. მოცემულ ეტაპზე რაც არის ცნობილი 5/9-ისთვის 23 ივნისია დღეს, ციხის მთავარ ექიმთან სასაუბროდ ადვოკატთან ერთად შევიდა ელენე ხოშტარიას ექიმი ანი ქავთარაძე, სხვა არც არაფერი ვიცით. ფაქტია, რომ ელენე მძიმედ არის, როგორც ჩანს მძიმედ არის. ეს ხელისუფლებად წოდებული ბანდა არაფერს აკეთებს საიმისოდ, რომ სხვა პატიმრებისაც, მაგრამ ამ შემთხვევაში ელენეზე ვსაუბრობ. ელენეს ჯანმრთელობის მდგომარეობა გაუმჯობესდეს, გამოკეთდეს ელენე. მას სათანადო მკურნალობა დაენიშნოს და მას სათანადო მკურნალობა ჩაუტარდეს. ეს ხელისუფლებად წოდებული ბანდა იმის გამო, რომ ელენემ ამ ზღინკიანი კალაძის ზღინკიან პლაკატზე მიაჯღაბნა რაღაცა, დაწერა რაღაცა, პრაქტიკულად სწირავს, სასიკვდილოდ სწირავს ელენე ხოშტარიას. მე ვუბოდიშებ ისი ოჯახის წევრებს, რომელებიც გარკვეული ალბათობით ნახავენ ამ ვიდეო ბლოგს, ვუბოდიშებ ამ მძიმე სიტყვებისათვის, მაგრამ ეს არის რეალობა და ჩვენ უნდა ჩავხედოთ ამ რეალობას თვალებში. დიახ, პასუხისმგებელი პერსონალურად არის ბიზინა ივანიშვილი, რომელიც ვერ ეგუება იმას, რომ ამ ქვეყანაში არიან ადამიანები, რომლებიც თავის მხრივ ვერ ეპუებიან, მას წინააღმდეგობას უწევენ და ვერ გაუგია ბიზინა ივანიშვილს, რომ მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა თავის უტყდებათ ფიგურალური მნიშვნელობით ცხადია ცალკეულ მოქალაქეებს ამ წინააღმდეგობაში, ისინი მაინც აგრძელებენ წინააღმდეგობას, წინააღმდეგობის გაწევას მისთვის პერსონალურად, ანუ ქართულგვარიანი რუსისათვის და მისი ბანდიტური, კრიმინალური, რეციდივისტთა ხელისუფლებისათვის. ეს არის პირველი ნაწილი ჩემი ვიდეო ბლოგისა. აქ გითხარით, რომ მე სხვა მნიშვნელოვან საკითხზე მინდოდა ყურადღების გამახვილება, ამ წამამდე არ ვიცი. ამ ვიდეო ბლოგის სათაური რა იქნება, ანუ მე ყურადღებას გავამახვილებ სწორედაც რომლიაკაზე, რომელსაც მე ძალიან მიყვარს და ჩემი პატივისცემა, ჩემი აღფრთოვანება, ასე ვიტყვი, ეკუთვნის მას, თუ მეორე თემაზე, რომელზეც ახლა ვისაუბრებ თქვენის ნებართვით. იცით თქვენ, რომ რუსეთის ფედერაცია პრაქტიკულად ვერაფერს აღწევს, აი ის რუსეთის ფედერაცია, რომელსაც სხვებთან ერთად ცხადია ებრძვის სწორედაც რომლიაკა ხოშტარია და ბიზინა ივანიშვილი არის რუსეთის ფედერაციის აქაური წარმომადგენელი, დანიშნული ამ იმპერიის მიერ ჩვენს ქვეყანაში. რუსეთის ფედერაცია და პრეზიდენტი პუტინი ვერაფერს აღწევენ უკრაინაში და არათუ ვერაფერს აღწევენ, არამედ სულ უფრო ყოველდღიურად უფრო უჭირთ უკრაინის შეიარაღებული ძალების წინააღმდეგობის გადალახვა მოსკოვშიც თუ მოსკოვთან, პეტერბურგში თუ პეტერბურგთან, ფეთქდება რუსეთის ფედერაციისათვის უაღრესად კრიტიკულად მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურა, ბიზნეს ინფრასტრუქტურა, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები, ნავთობქარხნები, რკინიგზის ლიანდაგები, ცალკეული სამხედრო ობიექტები და ასე შემდეგ, ისიც რომ ბევრ რეგიონში საწვავი ტალონებითაც კი ძნელად თუ გაიცემა. მაგრამ რუსეთს აქვს განზრახული, რომ საკუთარ მოქალაქეებს დააჯეროს, რომ უკრაინის ფრონტზეც აღწევს წარმატებას, მაგრამ ვერ აღწევს და აქვს განზრახული რუსეთის ხელისუფლებას, რომ გააფართოვოს როგორღაც მისი ვითომ და დე იურე საზღვრები. და რუსეთის ხელისუფლება რუსეთი მარცხდება რა უკრაინაში, სადღაც მას სჭირდება უკაცრავად რუსულისთვის ეგრეთ წოდებული პაბედანოსნაია ვაინა, ანუ გამარჯვებითი ომი. მან პუტინმა და მან რუსეთის ხელისუფლებამ საკუთარ ამ ბიდლო მოსახლეობას უნდა უთხრათ, რომ ჩვენ ჯერჯერობით ვერ მივახციეთ ბოლომდე SVO-ს ფარგლებში დასახულ მიზნებსა თუ ამოცანებს, მაგრამ სამაგიეროდ ჩვენ გავაკეთეთ ამგვარი რამ, რომ აი იქ გავფართოვდით, ის სხვა ტერიტორია მივიერთეთ, ის სხვა ტერიტორია დავიფყარით და რუსეთი კიდევ უფრო დიდი გახდა. რა მნიშვნელობა აქვს რუსეთი ამხელა იქნება
თუ სამხრეთ ოსეთი რამხელაც არის სულ 13,000 მოქალაქე ცხოვრობს სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე აი სამხრეთ ოსეთით მეტი მაგრამ აი ეს პატარა ნაგლეჯი უპატარავესი ნაგლეჯიც კი რუსეთს სჭირდება იმისათვის რომ დემონსტრირება მოახდინოს რომ ის იმპერიაა ძლევამოსილი რომ ფართოვდება ისეთი რომელიც ქმნის ამგვარ იერს რომ ის დაუმარცხებელია და იმგვარი იმიჯის სუშტაბეჭდილების მოხდენაც უნდა მთელი მსოფლიოსთვის რომ არა მხოლოდ იპყრობს არამედ მას უკაცრავად სიტყვისთვის და ეტენებიან ხო და რამდენიმე ხნის წინ იცით თქვენ რომ რამდენიმეჯერ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში კი არა ამ ცხინვალის სეპარატისტული რეჟიმის მიერ ჩატარდა რეფერენდუმი სამხრეთ ოსეთის ვითომ და დამოუკიდებელი სახელმწიფო როა მათეული გაგებით ამ სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებელი სახელმწიფოს გაუქმებისა და სამხრეთ ოსეთის ტერიტორიის რუსეთთან მიერთების თაობაზე. ერთი ხანობა კი არა, რამდენიმეჯერ პუტინმა დააიგნორა ეს ყველაფერი, თითქოს ემზადებოდა სხვა დროისათვის, მომენტუმი უნდა ეგრძნო, დრო უნდა ეხელთა და სწორედ აი იმ მომენტისათვის უნდა წარმოეთქვა სიტყვები, რომ Южная Осетия присоединилась к России. სამხრეთ ოსეთი მიუერთდა რუსეთს. რუსეთს კავკასიონის ქედ გადმოღმა შემოსვლა ბჭყალებში მისეული გაგებით დე იურე სჭირდება ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის იმიტომ რომ აქ შექმნას ანკლავი საქართველოზე, აზერბაიჯანზე და სომხეთზე განსაკუთრებით ამ ორ უკანასკნელზე რევანშისათვის და რუსეთის ტერიტორია უკვე სამხრეთ კავკასიაზე გადმოსული იყოს, ანუ რუსეთის სამხრეთ კავკასიის ქედ გადმოღმა სახელმწიფოდაც კი დაფიქსირდეს. ეს არის უტრაგიკულესი და უმძიმესი ამბავი ამ დროს. უნდა ვახსენო მაინც ელენე ხოშტარიას მზია ამაღლობელს ვიადრატიანს სხვებს და სხვებს რომ იჭერს აპატიმრებს ჯანმრთელობას აუარესებს ამ ადამიანებისა და სხვებისა რასაკვირველია აი ეს ბანდიტური ხელისუფლება ნაცვლად იმისა რომ დაკავდეს და განგაში ზარები შემოსწოს მთელი სოფლიოს მასშტაბით პარტნიორებს თხოვოს დახმარება იმ პარტნიორებს რომლებიც მოიძულა და საქართველოს იზოლაციაში მოაქცია ამ მოძულების გამო ამ დროს ეს ხელისუფლება ლაკა ხოშტარიას ჯანმრთელობის დაზიანებით შეგნებული დაზიანებით არის დაკავებული. ხო და რუსეთმა მიიღო გადაწყვეტილება როგორც ჩანს საბოლოო და დღეების თუ არა თვეების ამბავია რომ სამხრეთ ოსეთიც მიერთოს და პირველი ნაბიჯები უკვე გადადგა. კერძოდ სამხრეთ ოსეთის ვითომ და დამოუკიდებელი სახელმწიფოს პრეზიდენტი ვინმე გაგლოევი ცხადია ბანდიტი აი კოკოითი შთამომავალი კოკოითი აბრაზნი უკაცრავად რუსულისთვის კოკოითის მაგვარი კაცი გადადგა თანამდებობიდან და რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტის ადმინისტრაციაში მრჩევლის პოსტზე გადავიდა, ანუ სამხრეთ ოსეთს ახლა აი ესეთი უგვანი, ასეთი სეპარატისტი პრეზიდენტიც კი არ ხავს, იმიტომ რომ ის საერთოდაც მოსკოვში იწყებს თურმე ვიზიტელი მუშაობას. პუტინი არ ვიცი რამდენად კმაყოფილია, მაგრამ პუტინის ნებართვის გარეშე სასაკვირველია, პუტინის გადაწყვეტილების გარეშე სასაკვირველია არ მოხდებოდა. უკვე უახლოეს ხანებში არსებობს ორი ვერსია იმასთან დაკავშირებით რა მოხდება, მაგრამ ჩემი ვერსიით და ბევრი მეთანხმება ამასთან დაკავშირებით უახლოეს ხანებში რუსეთი იტყვის რომ გაუქმდა დამოუკიდებლობა სამხრეთ ოსეთის ავტონომიური რესპუბლიკისა თუ უკაცრავად სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკისა სახელმწიფოსი ავტონომიური ოლქი მაინც ჩვენი ტერმინია ჩვენს კანონმდებლობაში უკვე აღარც არსებული მაგრამ ოდინდელი გაუქმდა სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებელი ვითომ და სახელმწიფო და ეს ტერიტორია შეუერთდა ჩრდილოეთ ოსეთს და შეუერთდა შესაბამისად რუსეთის ფედერაციას, ანუ რუსეთი ოფიციალურად მისეული გაგებით შემოყოფს თავის ქაქიან, კიდევ უფრო მძიმე სიტყვის თქმაც წარმოთქმად შეიძლება, თავის ძერმოიან ფეხს კავკასიის ქედ გადმოღმა. კიდევ ერთხელ დავსვამ კითხვას მთავარს, რას აკეთებს ამასობაში ბიზინა ივანიშვილი აგენტი რუსეთისა? არაფერს აკეთებს. ნაცვლად იმისა, რომ დასავლელ პარტნიორებს ვიმართოს განგაშის ზარის შემოჰკრას და საქართველოს
ხელისუფლება მოიფიქროს რომელიმე ადეკვატური პასუხი გასაცემი რუსეთის ფედერაციისათვის. ეს ხელისუფლება წოდებული ბანდა დაკავებულია იმით, რომ ელენე ხოშტარია როგორმე დატოვოს საპატიმროში, ელენე ხოშტარიას როგორმე არ უმკურნალოს, ერთ შემთხვევაში ელენე ხოშტარიას და სხვა შემთხვევაში სხვას და საერთოდ არაადეკვატური ნაბიჯები გადადგას სახელმწიფოსათვის უაღრესად უმნიშვნელო სახელმწიფოს მედეგობისა და მდგრადობისათვის უაღრესად უმნიშვნელო, ხოლო მისი ძალაუფლების განმტკიცებისათვის ალბათ მაინც მნიშვნელოვანი. ამას აკეთებს არა მხოლოდ ივანიშვილი, არამედ მის ფრთებქვეშ მოქცეული ნებისმიერი პირი, გენერალად წოდებული მდინარაძე, თუ რუსეთის ფსბ-შნიკად ჩემს მიერ მიჩნეული პაპუაშვილი, კობახიძე, ყაველაშვილი, სხვები. აი ამ მდგომარეობაში ვართ. ახლა ჩვენ რუსეთი იფართოვებს ტერიტორიებს, უახლოეს მომავალში მიიღებს გადაწყვეტილებას პუტინი, რომ გაიზარდოს რუსეთის ფედერაციის ტერიტორია ნაგლეჯი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიით, სივრცით, ფართობით და საკუთარ მოქალაქეებს ამომრჩევლებს ეთქვის, რომ აი პაბედანოსნაია გამარჯვებითი ომის შედეგად ჩვენ მივახციეთ წარმატებას და უკვე სამხრეთ კავკასიაშიც კი ვართ დაფუძნებული ომი. საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლება არათუ განგაშის ზარს არ ჰკრავს ამასთან, არ აქვს შემოკრული ამასთან დაკავშირებით, არამედ ყველა ის პარტნიორი, რომელსაც მინიმუმ განცხადების გაკეთება შეეძლო და შეუძლია ამასთან დაკავშირებით ცხადია კრიტიკულის და მოსკოვის გაკრიტიკება და ცალკეული მექანიზმების ამოქმედება და ასე შემდეგ, ამ პარტნიორებს იძულებს და ეს პარტნიორები მოძულებული ხავს და პრაქტიკულად მტრად ხავს მოკიდებული. ეს ნიშნავს მარტივად რო ვილაპარაკოთ თქვენთვის და ჩემთვის და ყველასთვის გასაგებად, როდესაც გავივლით ჩვენ აი ცენტრალურ ავტობანზე გორის დაახლოებით მიმდებარე ტერიტორიაზე, მართლა აი ერთი თვალის გადაწვდენაზე იქნება არა ცხინვალის რეგიონი, თუნდაც ოკუპირებული, თუნდაც სეპარატისტული, თუნდაც დროებით წართმეული, თუნდაც რუსებით გამოტენილი, არამედ იქნება რუსეთის ფედერაცია, სადაც სახელმწიფო საზღვარი როგორც ასეთი იქნება არარსებული ბჭყალებში სახელმწიფო საზღვარი იქნება თავიდან ბოლომდე მოშრიალებული, იქ რუსები იდგებიან არა როგორც ოკუპანტები, ისედაც ოკუპანტები არიან და ასე უბრალოდ როგორც ოკუპანტები ისე ხო იდგებიან, მაგრამ იტყვიან რომ მე რომელიმე სხვა ქვეყანას სამხრეთ ოსეთს კი არ ვიცავ, არამედ ვიცავ ჩემს ტერიტორიასო და ეს იქნება კიდევ ერთი ტრაგედია ჩვენი ქვეყნისთვის. ვინ მიგვიყვანა აქამდე? ეხლა ბევრი მეტყვის რომ მიხეილ სააკაშვილის გაუჩვენა პოლიტიკამო სისულელეებს და ანებეთ თავი ამ მდგომარეობამდე საქართველოს მიიყვანა ბანდიტი ბიზნე ივანიშვილის ბანდიტურმა და არაკომპეტენტურმა აგრეთვე რუსულმა პოლიტიკამ, როგორც შიდა პოლიტიკამ, ისე საგარეო პოლიტიკამ. ეს არის ჯიუტი და სწორი ფაქტი. რაც შეეხება ელენეს კიდევ ერთხელ ჩემი პატივისცემა მას და თავისუფლება ყველა პოლიტპატიმარს. პირველ ყოვლისა კი ელენე ხოშტარიას, რომლის მდგომარეობაც აგე თურმე დამძიმებულა დინგით გათხარით მიწას საქართველოს ხელისუფლებას წოდებული ბანდის წარმომადგენლებო, თუ ელენეს ან ნებისმიერ სხვას რამე მოუვიდა, ეს მესმის რომ მუქარაა შესაძლოა, მუქარად მიიჩნიოთ და მართლა თქვენ დინგზე არ არის საუბარი, თუ ასე ნატურალისტურად წარმოიდგენთ, არ გაქვთ თქვენ დინგი, მაგრამ აგებთ პასუხს ამ შემთხვევაშიც და ნებისმიერ შემთხვევაში იმაზე, რაც გაუკეთეთ ადამიანებს და რაც გაუკეთეთ ელენეს და ნებისმიერი პატრიოტის ქვეყანა სამშობლოს. ნახვამდის.